და დღეს მე უნდა მოგიყვეთ ძალიან, უნდა მოგიყვეთ კი არა, უნდა გავცე პასუხს თუ რატო, ნუ პასუხი ეს არავისთვის არ და ანუ არავის არ უთქვამს ეს პასუხი რომ გაგვეციო. ამ პასუხზე კითხო და ეხა პასუხი როგორია, მოკლედ. რაც შეეხება ეხა კითხვას, მოკლედ. დღეს მე ვიტყვი თუ რატო არ ვაჩენ სახეს. რატო არ ვაჩენ სახეს, რომ პირველ რიგში რომ დავიწყოთ, იმიტომ რომ ბანს და ბანი დამედება. და რატო დამედება ბანი? რადგანაც უკვე მე მივხვდი, რომ ბანი TikTok-ზე იმიტომ დამედო, რომ სახე გამოვაჩინე. იმიტომ დამედო ორივე აკაუნტზე, აბა ასე ხო არ დაემთხეო და ეხა ბანს დადება და იმიტომ აღარ ვაჩენ და აქაც მეშინია რომ აღარ დამედოს და იმიტომ აღარ ვაჩენ. და სხვა ხო, ანუ სხვა იმით რო ჩავთვალოთ, სხვანაირად თუ რატო არ ვაჩენ სახეს, ეგ უკვე არაფერი არ იქნება წესი და რიგით, მაგრამ ასევე იმიტომ და ასევე მე თუ მკითხავთ რატო არ აჩენენ სხვა, ანუ სხვა TikTok იუთუბერები, სხვა TikTok, Roblox ტიქტოკერები სახეს, ალბათ იგივენაირად, იმისაც იგივენაირად ჭირს, რომ მაგალითად რაღაცა ბანი დაედო, რომ სახე გამოაჩინო და შეიძლება ეგრე ჭირს იმგესაც რა, არაა გამორიცხული ეგ და იმიტომ არ ვაჩენ სახეს. და ეხლა ალბათ ეხლა ჩემ ყოველ ვიდეოში კომენტარებში რაც იყო გადასული მოითხოვდით რობუხებს, მაგრამ მაგ დროს რობუხები, სიმართლე რო გითხრათ, ძალიან მჭირდებოდა რა, ეხლა სხვა საქმეზე რო გადავიდეთ. ძალიან მჭირდებოდა, რადგანაც აი ჩემი ახალ სკინს ხო ხედავთ, ეს ისე რაც ამის თქვა დამავიწყდა, აი ესეთი ახალი სკინი მაქვს, აი როგორც ხედავთ. და ამიტომ ამ სკინისთვის ვაგროვებდი ამდენი ხანი რობუხებს, მაგრამ ეს ყველაფერი არ მithქვია, თუ მგონი თქვი, არა, მგონი არ მithქვია და ამის გამო ამდენი ხანი ვაგროვებდი რობუხებს, ალბათ დაინახავდით ზოგ ვიდეოში 29 რობუქსი რო მქონდა, ზოგს 34, ზოგი 59, ასე რო ემატება, რო ემატება. და მაგისისთვის ვაგროვებდი რობუხებს, რომ მეყიდა ესეთი სკინი. ეხა კი გემშვიდობებით, კარგად და ფლის დონეთ გადაგდეთ და ითამაშეთ. Please wait donation. კარგად.